ქუთაისის ცენტრალურ მოედანზე მაკდონალდსის რესტორნის უკან აკვისტოში დავით აღმაშენებლის სახელობის ტაძრის მშენებლობა დაიწყება. არქიტექტორი სანდრო მარჯანიშვილის გმირმიწი სამუშაოები დაახლოებით ორ კვირაში დაიწყება. ტაძარი ჯვარ-გუმბათოვანი ტიპის იქნება. მისი სიმაღლე 20 მეტრს გაუტოლდება და დაახლოებით 700 კვადრატულ მეტრზე განთავსდება. მშენებლობა წელიწადსა და 6 თვეში უნდა დასრულდეს. შეგახსენოთ, რომ მაკდონალდსის მშენებლობის პროცესი ცენტრალურ მოედანზე სასულიერო პირების პროტესტის ფონზე მიმდინარეობდა, რადგან ადგილზე, სადაც ახლა ტრაფიკების ობიექტია, სწორედ ამ ტაძრის მშენებლობა იყო დაგეგმილი. მოგვიანებით ეპარქიას ქუთაისის მერიამ ყოფილი რესტორნის თოლიას მიმდებარე ტერიტორია შესთავაზა. მისი სამუშაოები სავარაუდოდ დაიწყება ალბათ ორ კვირაში. მისის გაჭრა, მომზადება და ამასობაში უკვე რაღაცა კონსტრუქციული გათვლები იქნება. ტაძარი იქნება ჯვარ-გუმბათოვანი, სამთავისი რო წარმოიდგინოთ ახლა, სამთავისი. ეს რაღაც თითქოს დაახლოებით ამ სამთავისს რო მოგაგონებს, მისი პროპორციებით უფრო დაახლოებით ასეთი ჯვარ-გუმბათოვანი ტაძარი იქნება. სიმაღლე იქნება იატაკიდან ჯვრის ძირამდე დაახლოებით 20 მეტრი. ეს საკმაო სიმაღლეა.